მოგესალმებით თქვენ უყურებთ მაესტროს, ასევე უსმენთ რადიო მაესტროს FM 94.7-ზე. ეს არის გადაცემა გამოკითხვა, მე თამუნა კვარაცხელია ვარ. დღეს ჩვენი მთავარი თემა იქნება საქართველოში მედიის პრობლემები. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2-409-460, თუმცა სატელეფონო ზარების მიღებამდე მე გაგაცნობთ ინფორმაციას. საქართველოს პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან მედიის წარმომადგენლების საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები პრესის გავრცელების შეხურების აღებას და მაესტროსთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს აპროტესტებენ. ჟურნალისტების განცხადებით მათი მიზანია მოუწოდონ ხელისუფლებას შეწყდეს ბრძოლა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ, ასევე ტელეკომპანია მაესტროს შენობა გათავისუფლდეს ოკუპაციისგან. Акциის მონაწილეები ერთად შეიკრიბნენ და თეთრი და წითელი ფერის ამკრძალავი ლენტი შემოიხვეს. Მოკლედ, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დღეს მედია თავისუფალი და როგორ ფიქრობთ, ისჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია საქართველოში? შეგიძლიათ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2-409-460. მაყურებელია ეთერში, გამარჯობა. Алло. გისმენთ. გამარჯობა, შვილო. დიახ. მაპატიეთ, არ გამიწვიდოთ რა 67 წლისაა. ხო, სააკაშვილს როგორ გინდათ გააგებინოთ, გამაგებინეთ შვილო, როცა დაყრუებულია ეს მთავრობა და ენითა საუბრობენ არანორმალურ რაღაცებს, გამისკდა გული. თქვენ რო არ არსებობდეთ, მე რამე შველებოდა, მითხარით. კარგი, გასაგებია, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რას ფიქრობს შემდეგი მაყურებელი. გისმენთ. 2-409-460 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. დღეს ჩვენი გადაცემის თემა არის საქართველოში მედიის პრობლემები. მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. არის თუ არა დღეს მედია საქართველოში თავისუფალი? ეთერში ხართ, ბძანეთ. ალო. დიახ, გისმენთ. ეთერში ხართ, გისმენთ. Каргит, моглет, როგორ ფიქრობთ, ისჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია საქართველოში და არის თუ არა თავისუფალი დღეს მედია? 2-409-460 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ეთერში, გამარჯობა. გისმენთ, ეთერში ხართ? გესმით ჩემი ხმა, ეთერში ხართ? Каргит, პრესის ასოციაციის წარმომადგენლებმა, მაესტროს თანამშრომლებმა და მათმა მხარდამჭერებმა საქართველოს პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან აქცია გამართეს. მოვითხოვთ, რომ შეწყდეს პრესის შეხურების წინააღმდეგ გამალებული ბრძოლა ხელისუფლებამ თავისუფალ მედიას არსებობის და საქმიანობის გაგრძელების საშუალება მისცეს. სახელმწიფო ჩაერიოს ნუცუბიძის 93-ში მდებარე მაესტროს შენობის ოკუპაციისგან გათავისუფლებაში. ეს იყო მთავარი მოთხოვნები, რომელიც დღეს რეზიდენციასთან ისმოდა. მაშ ასე, როგორ ფიქრობთ, ისჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია დღეს საქართველოში? მაყურებელი ეთერში, გამარჯობა. თამრიკო. დიახ. არა შვილო, რა არის თავისუფალი? თავისუფალი არის სამი არხი მედია, ხო, ეგენი? ხო, ხო, მედია. კი ბატონო. დიახ. პირველი არხი იმედი და ისა რუსთავი, ორი როგორც უნდა თავის იმაზე ხუშტურებზე ისი არიან, ხო, და მაგაც ხარეზე თუ იქნებით თქვენს. Თქვენ ეგრე კარგად იქნებით, როგორც ეგენი არიან, ყველაფერი გექნებათ. აი ახლა მე ცხოვრობ თემქაზე. გუშინ მოვიდა, რა ვიცი, ვინ მოვიდნენ, მთელი რაც ის იყო, საწყალი, ჯიხურები და ისინი დალეწეს და ანგრიეს შვილო და ეხლა მან ხო ხალხი მუშაობდა, რომელიც ოჯახებს ინახავდა, ხო? რა უნდა ქრან მაგ ხალხმა? არამც თუ მედია შვილო, არაფერი არ არის აქ თავისუფალი და რა ვიცი, აბა როდის გამთავისუფლდებით ხალხისგან? ვეღარ გასაგებია. გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. საუბრობთ საქართველოში მედიის პრობლემებზე. 2-409-460 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრიც. გამარჯობა. გისმენთ. გამარჯობათ, კალბატონო თამარ. გისმენთ. დასმულ შეკითხვას თქვენ თავადვე გაეცით პასუხი. აი ეს ხალხი იქ რო დგას, ეს არის პასუხი იმისთვის, რომ მედია არ არის თავისუფალი. თავისუფალი იქნება მედია მაშინ, როცა ამას მოინდობს მართველი წრეები. და თქვენ ასავალ დასავალი და ასე შემდეგ არაცხობთ ამათ, ამიტომ ყველანაირად დაკპრესავენ. თქვენ ძალზე ერუდირებული ბრძანდები და ჩემზე უკეთი იცით, რომ ეს ასეა. კარგით, გასაგებია, მადლობა ზარისთვის. თქვენ მედია საშუალებების წარმომადგენლებმა სამუშაო ჯგუფი ჩამოაყალიბეს, რომელიც მომავალი მედია გაერთიანების წესდებას შეიმუშავებს. შეიქმნება ორგანიზაცია, რომელიც დაიცავს როგორც ჟურნალისტების, ისე მედია საშუალებების უფლებებს, მათ შორის საკუთრების უფლებებს.
შეხვედრა გუშინ 13 მედია საშუალების წარმომადგენლები დაესწრო შეხვედრას, მათ შორის მედია სახლი, პალიტრალია ჰოლდინგი, გაზეთები რეზონანსი, ასავალ დასავალი, ვერსია, ბანკები და ფინანსები, ქართული სიტყვა, დრონი, რადიო, პალიტრა, უცნობი და მედია კავშირი, ობიექტივი. ახალი მედია გაერთიანების ჩამოყალიბების ინიციატორი ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთი დამფუძნებელი მამუკა ღლონტია. მაშასე როგორ ფიქრობთ, არის თუ არა თავისუფალი მედია დღეს და ისჯება თუ არა საქართველოში არ კონტროლირებადი მედია? მაყურებელი ეთერში, გამარჯობა. 2-409-460 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. იაქტიურად ღიად გამოხატეთ თქვენი პოზიცია პირდაპირ ეთერში, როგორც იცით, ჩვენთან შემომავალი არც ერთი ზარი არ იფილტრება. მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. ალო, ეთერში ხართ, ბძანეთ. იცით რა, მარტო მედია კი არა, მე მგონი მალე ყველა თითოეულ მოქალაქეს, რომელიც ცოტა ოპოზიციურად აზროვნებს, ბოქლომებს დაგვაძებენ პირზე, რომ შეგვეზღუდოს ყველანაირი სიტყვის თავისუფლება და ჩვენი საკუთარი აზრების გამოხატვა. ანუ თქვენ თვლით, რომ მედიაც არ არის თავისუფალი საქართველოში? რა თქმა უნდა, არ არის. არ არის კი, ასე ყველანაირად იზღუდება. კარგი, ხედავს თუ არა გამოსავალს? აი, გამოსავალს ერთად გომით და ყველა უნდა ჩაერთოს ამ პროცესში. ყველა ვის გულისხმობთ? მედია, მედიის ნაწილი გაერთიანდება. დიახ, თქვენ თუ იყავით დღეს აქციაზე? მე სამწუხაროდ ვერა. კარგი, პატარა შვილიშვილი მყავს, ჩემს კიდეზე არიან. კარგით, გასაგებია მადლობა ზარისთვის. 2-409-460 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის ვერსიაც. გამარჯობა. გამარჯობა, თავრიკო გენაცალი. გისმენთ. აი, გუშინ თავრიკო 600 ბანეთი ჯიხურში ბაქ მიცემული. დიახ. ხო, და გუშინ მოვიდა ერთი 9 კაცი და ისე დააგრიეს და 180 ბანეთი მომწეს მეტი არა. გასაგებია. ეს ასე გაუბედურეს ქვეყანა ხალხი. კარგით, რა შეიძლება მედიის თავისუფლებას? დედა, მედია კი არა, არავინ არ არის ქვეყანაზე თავისუფალი, მაგათ კლანჭებშია სულ ყველა. კარგით, გასაგებია. როგორმე დავიცოთ თავი? გასაგებია, მადლობა ზარისთვის. აქტიურად 2-409-460 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი გადაცემის მთავარი თემის შესახებ ინფორმაციას. საქართველოს პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან მედიის წარმომადგენლების საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები პრესის გავრცელების შეხურების აღებას და მაესტროსთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს აპროტესტებენ. ჟურნალისტების განცხადებით, მათი მიზანია მოუწოდონ ხელისუფლებას შეწყდეს ბრძოლა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ, ასევე ტელეკომპანია მაესტროს შენობა გათავისუფლდეს ოკუპაციისგან. აქციის მონაწილეები ერთად შეიკრიბნენ და თეთრი და წითელი ფერის ამკრძალავი ლენტი შემოიხვიეს. პრესის ასოციაციის თავმჯდომარის, გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორის ლაშა ტუღუშის თქმით, 21 საუკუნეში პრესის ჯიხურების აღება ყოვლად გაუგონარი მოვლენაა. ამასთან, როგორც დღევანდელი აქციის ერთ-ერთმა ინიციატორმა მამუკა ღლონტმა აღნიშნა, აქცია არის სიმბოლო იმისა, რომ ტელეკომპანია მაესტროს შენობა დღეს არის ოკუპირებული და იქ შესვლა საშიშია სიცოცხლისთვის. მედიის წარმომადგენლებს თან აქვთ პლაკატებით წარწერით „სოს მედია საფრთხის ქვეშ არის“. მაშასე როგორ ფიქრობთ, ისჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია საქართველოში და არის თუ არა მედია თავისუფალი? ჩვენს ქვეყანაში 2-409-460 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. დაგვიკავშირდა მაყურებელიც, გისმენთ, გამარჯობა. სამშობლოსოთ. დიახ, გისმენთ. მედია რო თავისუფალი ყოფილიყო, კიწმარიშვილი შახივით არ იქნებოდა იქ დაბრძანებული 93-ში და ეგრეთ წოდებული ძაღლები კიდე გაჩუმებულები არ იქნებოდნენ. ეგეთი. ეხლა მეორე, რა შეეხება იქ აქციაზე ყოფნას, ვიყავი, მაგრამ რა, მერე ჩვენი ყოფნა წყლის ნაყვა იქნებ, გეფიქრათ იმაზე, რომ 15 წუთით ან 20 წუთით გადაგვეკეტა წამებული, ან იმ ვიღაცეების პრეზიდენტი რო არის, ვიღაცეების ხალხის პრეზიდენტი ეგ არ არის და არ იქნება არასოდეს. აი, მაგის მისასვლელი გზა გადაგვეკეტა 15 წუთით. ამას ხო უცხოეთი ნახავდა, ევროთო, გაერო, ევროკავშირი ისენი და რაღაცა რეაგირება იქნებოდა და ეტყოდნენ, რომ მიშა ისე მაინც შეზღუდე, რომ ძალიან უწართ ხმის უფლებას. თავისი არხები ხო ყავს, არა 7 თუ 8 ცალი ყავს, ხო? ეს ორი ცალი რო თავისუფალი იყოს, აშელება. ანუ ეგეც არ უნდა. ეგრე კიწმარიშვილია შემოკდებული იმისთვის, რომ იქნება რამენაირად კიწმარიშვილმა მან დაამყაროს მონოპოლია და ასე შემდეგ. თქვენ თუ გაჩუნდებით, როგორც პრესა გაჩუნდა, მაშინ კარგად ყოფილა საქმე, დავიხუროთ ყველა მკუდები და წავიდეთ აქედან. რა გაგვინდა, გაცვამ საქართველოს? ანუ თქვენ თვლით, რომ ჩვენ ჩუმად ვართ?
Boginobs, a caricneb. Nugasagabia, Quenimus, Reba, Matlo, Bazaris, to sorry, out has crowd, has some cherry, twenty to this. I contact the telephonist number, Dogor Picrot, Ijeba to Ara, Ara controlled by the media, Sakatoshi, Makurebelia, Shigamar Joba. Gamajoba. Kismet. Me as a chamel of Alepin. Yeah. Racheba im television from no Bogotaria city people as got a brevi, meted as a shendig. An ethnic area, Tavisopali, there is any worries, Gumaro Bashiari and Damonebuli. Irajidebin რაღაცა სისულელეებს, აბა ესენი არიან საშველი. Და რაც შეეხება იმ მედიას, რომელსაც აშკარად დევნიან, ну ახლა ამას არ ჭირდება დიდი ანალიზი, იდევნებენ კი არა, მე უკვე მეშინია ფიზიკურ განადგურებაზე არ გადავიდნენ, რომელ დევნას, რომელ ცივილიზებულ მეთოდებზე აქ საუბარი. აი ეს არის ჩვენი რეალობა. Კარგით, მადლობა ზარისთვის, რაც შეეხება პრესის ჯიხურების საკითხს მერია წლის ბოლომდე დედაქალაქში 1000 ჯიხურის ჩადგმის ნებართვის გაცემას იგეგმავს. ამიზნით 8 აუქციონზე 400 ლოტი გამოიტანეს, თუმცა 275-ზე განაცხადი საერთოდ არ შესულა. მცირე ბიზნესის მხარდასაჭერად უკვე გამართულ აუქციონებში კი კომერსანტის ინფორმაციით ყველაზე ბევრ ლოტში ცნობილმა კომპანიებმა ნუგეშმა, კუმისმა და კოდამ გამოიმარჯვეს. კოდას წარმომადგენელმა განაცხადა, რომ ჯიხურების განვითარებაში 900 მილიონ ჩადებენ, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა თავისუფალი მედია დღეს საქართველოში და იჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია საშუალებები. მაყურებელია ეთერში, გისმენთ. 2-499-62 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. შეგვიძლია მოვისმინოთ შემდეგ მაყურებელს. გამარჯობა. გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ. დიახ, ბრძანეთ. რომელ მედიას? Алло. Кисмет ბრძანეთ. რომელ მედიაზეა ლაპარაკი? მედია კი არა, მთელი საქართველო არის. არ ვიცი, მაგრამ რა აზრი აქვს ამ ლაპარაკს? აი შედეგია მთავარი. აუცილებლად თუ ხალხი არ მოვიდა, ანზე არ გამოვიდა ყველა, რა თქმა უნდა, არაფერი არ გვიშველება. Კარგით, გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრის, რომელმაც დაარეკა ტელეფონის ნომერზე 2-499-62. Кисмет. Алло. გამარჯობა. გამარჯობა. Дех бзанет. Медея, медея. Თავისუფალი არ არის, თავისუფალი სააკაშვილია, სააკაშვილი. Каргит, მადლობა ზარისთვის. 2-499-62 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. პრესის ხშირ მკითხველს ვაცნობებ ერთ ინფორმაციას. მალე თბილისის ქუჩებში პრესის მოძრავი სტელაჟები გამოჩნდება. დედაქალაქში პრესის გავრცელების მხრივ შექმნილი სერიოზული პრობლემების გამოსასწორებლად სულ მალე ახალი პროექტი საქართველოს პრესის ასოციაცია და ფონდ ქართუს ერთობლივი დაფინანსებით დაიწყება. მერის მიერ აღებული პრესის ჯიხურების ნაცვლად კითხველის სასრულ პრესას მოძრავი ურიკებიდან შეიძენს, რაც შეხება ჩვენს კითხვას, არის თუ არა თავისუფალი მედია დღეს საქართველოში. გისმენთ. Алло. გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ, ბრძანეთ. მედია კი არ არის თავისუფალი, ერთი გიჟია მარტო თავისუფალი. არა, მედია არის, მედია. თავისუფალი არავინ არ არის. Каргит გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის, თუმცა აქვე მაყურებელს შევახსენებ, იყვნენ კორექტულები და შეურაცხყოფას ნურავის ნუ მიაყენებენ. კიდევ გავიმეორებ ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერს 2-499-62, როგორ ფიქრობთ, ისჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია საქართველოში. გისმენთ. გამარჯობა, გენერალ. გამარჯობა. არის მედია, რომელიც თავისუფალი არის, რომელიც დამონებული არის. სამწუხაროდ, წნეხის ქვეშ მოაქციეს ჩვენი პრესა. ძალიან მწუხარ, ძალიან თანაუგრძნობ მაესტროსებს და ჩვენს პრესასაც. ჯერეთი უკმარისობა იყო ზოგიერთ რაიონში, უბნებში, პრესის გამავრცელებელი ჯიხურების. და კიდევ უფრო შეხუდა, ეს ხო კატასტროფა არის. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ხელისუფლების ეს კრილი ესე აცხრწყავს უფრო სწორად თვითონ აწყობთ ეს ასე. რომ ადამიანები მოკლებული იყვნენ ნორმალური ინფორმაციის. კარგით, გასაგებია მათ. მუზიფას, ერთი რა მინდა გული გიცხა. კი ბატონო, გისმენთ. აი თამრიკო ფხაკაზე თორჩები წევი პრაიმ ტაიმის რედაქტორი. დიახ. ლაშა ტუგუსთან ერთად იყო პირველ არხზე. ისე იგი აღფრთოვანებული იყო, აღტაცებული იყო, ძალიან ბედნიერი იყო იმით, რომ ესე იგი
აი ეს ხდებოდა ჯიხურების აღება და მე მოუძებნიო ალტერნატიულ გზას, აი ხელმოწერებით გავავრცელებო. როგორ უნდა გავავრცელო ადამიანმა ხელმოწერებით? შეიძლება თვითონ თავის აი მკითხველებზე გავავრცელოს, მაგრამ გასაგებია მრავალი მკითხველი ხო ვერ გამოიწევს და ხელფასი არ მაქვს პენსიონერებს. ყიდულობ იმას, რაც მარტოა. კარგით, ბოდიშით გაწყვეტინებთ, რადგან ჩვენი საეთერო დრო არის შეზღუდული. მადლობა ზარისთვის. მაგრამ ხელებს ვენაცვალე, რომ მას რაც გაუკეთა ძალიან ვეთანხმები. კარგით, გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 2499-60 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენს თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება და აღნიშნულ საკითხზე იმსჯელებს ჟურნალისტი როზი ჯღამაია. მანამდე შეგიძლიათ დაგვირეკოთ თქვენ და გაგოცნოთ თქვენი პოზიცია მედიის პრობლემებთან დაკავშირებით საქართველოში. 2499-60 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრი. გამარჯობა. Როგორ ფიქრობთ, იჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია საქართველოში? გისმენთ? საქართველოში მედია არ არსებობს. საქართველოში მედია არ არის. ჯერიცედაც არ იყო და საერთოდ მოსმეს. არა, თქვენ თვლით რომ არა თავისუფალი მედია, არამედ მედია არ არსებობს? მედია, არამედ მედია არ არსებობს. თავისუფალი მედია არ არსებობს, თორე ისე როგორ არ არსებობს. ადამიანი ვერ იტყვის, ვერ დაწერს და ახლა კიდევ ვერ მისწვდები იმ დაწერილს რომ იყიდო. კარგი. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. ძალიან 4-9 სურვილი მაქვს. დე. ხალხი ვარ ძალიან დაძაბული. ვუსმენთ ამ ყველაფერს, ვუცდით ივანიშვილს. აი ამ ნაციონალებს ხერხეული ძეს, უგრეხელი ძეს, ინასარი ძეს. ვაიმე, ნუ მოგვიშლიდნენ, ნუ მოიწევთ, ძალიან გთხოვთ. ვერ ვუსმენთ მაგათ. გასაგებია, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში თქვენს რჩევას ვერ გავითვალისწინებთ, რადგან ჩვენს არხზე ორივე პოზიცია უნდა იყოს აუცილებლად დაფიქსირებული, თუ არის ამის შესაძლებლობა და თუ ორივე მხარე თანხდება რაიმე საკითხის მსჯელობაზე და სტუდიაში მოსვლაზე. 2499-60 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. არის თუ არა დღეს საქართველოში მედია თავისუფალი? მაყურებელი ეთერში, გამარჯობა. გისმენთ? ალო, გამარჯობათ. დიახ, ბრძანეთ. რა მაინტერესებს? აი თქვენ ახსენეთ, რომ ურიკები შეიძლება დარიგება ჟურნალ-გაზეთების, ხო? დიახ. ეს როგორ მოხდება? სახში უნდა არიგონ თუ ქუჩაში? არა, ქუჩაში, რა თქმა უნდა. მე რაც ეხა დგას ის მაცნის თუ რაღაც ჯიხურები, რომელიც ეს უნდა საერთოდ აიღონ, ეგ მაინტერესებს. არა, ახლა ვე აგიხსნით, როგორ შანს მე ვერ დავა კონკრეტე. ეს პროექტი, რომელზეც მე ვსაუბრობ და სტელაჟები, რომელიც იქნება მოძრავი ველოსიპედი, ასე ეწოდება, ეს არის ალტერნატიული პროექტი, რომელზეც არა თბილისის მერია, არამედ საქართველოს პრესის ასოციაცია და ფონდი ქართულ მუშაობს. მე მგონა მერია. დიახ, არა მერის შემთხვევაში ეს იქნება ჩვეულებრივი ჯიხურები. აჰა, გასაგებია. კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება რა. სად არის თქვენი ჟურნალისტი ნანა ლეჟავა? ნანა ლეჟავა არის და არის ჩვენი თანამშრომელი ჟურნალისტი, მაესტრო ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, და ის მუშაობს ჩვეულებრივ. ა და კვირის რეპორტაჟი? აი კვირის რეპორტაჟი ჩვეულებრივ რეჟიმში გადის, მე როგორც მაქვს ინფორმაცია და როგორც ვიყურებ. არა, ხომ არ გადავიდათ ხო ეროსი კიტმარიშვილთან, ეგ მაინტერესებს. არა, ჩვენთან არის მაესტროს. აა, ჩვენთან არის. მადლობთ. მადლობა ზარისთვის. თქვენ 2499-60 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრით. გამარჯობა. გამარჯობათ. გისმენთ? მე მგონი იქით რა საქმე, რომ ეს თვითონ ჟურნალისტი არის დამოკიდებული. მან უნდა აირჩიოს. დიახ. ან სიმართლე და ხალხის კეთილი განწყობა, ან კიდევ კარგი და უზრუნველი ცხოვრება და ხალხის ცუდი დამოკიდებულება. დიახ. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ თვლით, რომ ჟურნალისტი არის დამნაშავე იმაში, რაც რა თქმა უნდა ძლიერდება, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ყველაფერი ჟურნალისტია თვითონ დამოკიდებული, რა საერთჩევს ის. კარგი, გასაგებია. მადლობა ზარისთვის. საინტერესო რას ფიქრობ შემდეგი მაყურებელი? გისმენთ ეთერში ხართ? არის თუ არა დღეს მედია თავისუფალი საქართველოში? გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. იცით რა, ეს ფაქტი ადასტურებს, რომ უკვე ხელისუფლებას საბრძოლო, ანუ როგორ გითხრათ,
გამოკვეთილი სახე ან ხალხის მასა ან რაღაც მიმართულება აღადარჩა, გესმით, და დარჩა ერთადერთი პრესა. ეს ამტკიცებს იმას, რომ ჯერთი თვითონ უწიგნურები არიან საერთოდ. როგორ შეიძლება პრესა არ გაინტერესებდეს შენ ქვეყანაში რა ხდება, არა? ეს არის პირდაპირი ბრძოლა საერთოდ მოაზონი ადამიანების წინააღმდეგ და რაც ეხება საბრძოლო ვარიანტს, ვის უნდა ებრძოლონ დარჩათ მხოლოდ და მხოლოდ ის ხალხი, ისაც ამჟამად თვითონ აფინანსებენ. ანუ ვიდრე იმათ არ გამოყრია სამსახურებიდან, მათ მოწინააღმდეგე მხარე აღარ დარჩა და ერთადერთი მათ ალტერნატივა ეს არის, რომ საკუთარ ხალხს ებრძოლონ, ვის ამ წუთას უდგას მათ გვერდით. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, ჩვენ მოვისმინეთ ბოლო მაყურებლის მოსაზრება დღეისთვის, რაც შეეხება გადაცემის ნაწილს, კიდევ მეორე ნაწილს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იქნება ჟურნალისტი როზი ჯღამაე. შეგახსენებთ ასევე ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერს 249-460. თქვენ პარალელურ რეჟიმში შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და მოგვახსენოთ თქვენი აზრი, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში დაპირების სამეფ ჟურნალისტთან, როზი ჯღამაესთან ერთად ბრუნდება. Розі, მოგესალმები, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმები და დიდი მადლობა მოწვევისთვის. Розі, დღეს ვსაუბრობთ მედიის პრობლემებზე. ეს თემა იყო მუდამ აქტუალური, თუმცა ჯიხურების აღებამ და ასევე მაესტროს ირგვლივ განვითარებულმა მოვლენებმა უფრო მეტი პრობლემა წამოწია რეალურად წინ. მე ვიცი თქვენი განწყობა, თუმცა შესაძლოა მაყურებელმა არ იცოდეს და მოგეჩვენოთ შეიძლება ჩემი კითხვა რიტორიკულადაც. არის თუ არა დღეს მედია თავისუფალი საქართველოში? ბოლოდროინდელმა მოვლენებმა შეიძლება ეს უბრალოდ კიდევ ერთხელ შეგვახსენა ის, რაც ხდება ზოგადად ქართულ მედიაში. ქართული მედია არა თუ ეხლა დიდი ხანია თავისუფალი აღარ არის. და მე შეგახსენებთ თქვენ 90-იანი წლების ბოლოს, როდესაც დაიწყო ეს ყველაფერი. მაშინ ის ხალხი, ვინც დღეს ხელისუფლებაში არიან, ის ლიდერები, მაშინ ემზადებოდნენ ხელისუფლებაში მოსასვლელად, იმყარებდნენ პოზიციებს და ზუსტად მაშინ დაიწყო. მაბოტი, მაგრამ აი მედიის გარყვნის პროცესი, მე სხვა არ შემიძლია აი ამ სიტყვას უწოდო. და ძალიან კარგად ვიცით, ჩვენ სად რომელ კაბინეტებში იწერებოდა ზოგადად სცენარები, სტატიებისთვის ძალკე, ტელევიზიებისთვის ძალკე და აი ეს ნელ-ნელა დაიწყო. როდესაც ეს ხალხი უკვე მოვიდა ხელისუფლებაში 2003 წლიდან, მათ კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ხელში აიღეს ეს მედია და მთელი ამ ხნის განმავლობაში უბრალოდ გულდასაწყვეტია ერთი რამ, მედიამ გაუშვა შანსი, ძალიან კარგი შანსი ამ წლების განმავლობაში ხელიდან, რომ იგი ვერ იქცა მეოთხე ხელისუფლებად, ასე ვთქვათ. რომელი შანსი გაუშვა ხელი? ის რომ ის ვერ იქცა მეოთხე ხელისუფლებად, მედიას გარკვეულწილად არ ეყო ალბათ საამისო არც გამბედაობა ეყო, ალბათ გამოცდილებაც არ ჰქონდა და ამან გამოიწვია ეს ყველაფერი, რომ ეს შანსი ჩვენ მაშინ დავკარგეთ. და დღეს უკვე ის რაც ხდება ზოგადად ქართულ მედიაში. რატო არ იყო ერთიანობა? იცით რა არის, ერთი მომენტი იყო ის, რომ როდესაც ესე იგი 90-იანი წლების ბოლოს ხდებოდა ეს ყველაფერი, გამოცდილებაც არ ქონდა მედია, როდის უნდა მოიხსენებათ, ეხლა მაშინ ნუ რაღაც ფორმაცია იცვლებოდა რაღაცა და ჩვენ თითქოს ეხლა სწავლობდით ცხოვრებას, ახალ ცხოვრებას ვიწყებდით და აი ამ კონტექსში მედიასაც უნდა ყოლოდა ვიღაცა დაუშვათ თვითონ, ალბათ რაღაც გაკვეთილები ჩვენ და გვესწავლა სხვისგან და ჩვენ თვითონ და დამდგარიყავით ფეხზე, მაგრამ საამისოდ არ გვეყო ჩვენ არც გამოცდილება გვეყო და აი ეს შანსი ამიტომ თვლი რომ ხელიდან გავუშვით ჩვენ. აი ეს მერე ინერციით მოდის, ასე ვთქვათ, მედია. კარგით, თუ არის შესაძლებლობა მაყურებელი 249-460 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი შევახსენებ მაყურებელს, შეუძლიათ პარალელურ რეჟიმში დაგვირეკონ და მოგვახსენონ საკუთარი მოსაზრებები. როზი, თქვენ ხართ კონკრეტულად ბეჟდური მედიის წარმომადგენელი და ახლა უკვე მუშაობთ ინტერნეტ გაზეთ პრესა GTV-ზე, თუმცა ხართ ბეჟდური მედიის წარმომადგენელი, მიუხედავად გაზეთების როდესაც ზოგადად შემოვიდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჯიხურები თბილისის მერიას უნდა განეხორციელებინა პროექტი, რომლის მიხედვაც პრესის ჯიხურების ჩანაცვლება მოხდებოდა, ამის შესახებ ჩვენმა ტელეკომპანიამ, ასევე ზოგიერთმა რადიომ, ზოგიერთმა გაზეთმა დაწერა და საკუთარი პროტესტიც გამოთქვა, იყო ამაზე მსჯელობები და ბევრმა ადამიანმა ეს შეაფასა როგორც ხელოვნური აჟიოტაჟის შექმნა. მოკლედ, მიუხედავად ამ აჟიოტაჟისა, თბილისის მერია მაინც ჩაატარა აუქციონი და ვიცით კიდეც ის კომპანიები, რომლებმაც გაიმარჯვეს. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ერთადერთი გამოსავალი სოლიდარობა? რა თქმა უნდა, პირველ რიგში სოლიდარობა. ერთიანობით, სხვანაირად მე ვერ წარმომდგენია საერთოდ რაიმე ეს ებრძოლო ეხლა. ყველა ქვეყანაში, ყოველ დროს, ყველა ხელისუფლებას ჰქონდა და აქვს და ექნება ცდუნება იმისა, რომ დაიმორჩილოს მედია. ამ შემთხვევაში თვითონ მედიამ უნდა
თავისი პოზიცია მკვეთრად გამოხატოს და ამ შემთხვევაში სოლიდარობა რა თქმა უნდა არის ყველაზე მთავარი. იმიტომ რომ იცით რა არის, დღეს სხვათა შორის ზუსტად არის ერთი წლის თავი, ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ ასე ვთქვათ პრესაჯი წაგვართვეს. დიახ, გვახსოვს ეს. და დღეს არის ზუსტად ერთი წლის თავი. Და როდესაც ხდება ისე, ერთ რომელიღაც კონკრეტულ მედია საშუალებას რაღაც პრობლემა ექმნება და სხვები ამას უყურებენ შორიდან, იმ წუთას ალბათ არ ფიქრობენ ისინი, რომ ხვალ შეიძლება მათი დროც დადგეს. Და მე დარწმუნებული ვარ, დღეს იგივე მედია საშუალებები, რომლებიც დღეს დავშოთ თავს გრძნობენ ძალიან კარგად, ხვალ შესაძლოა ჩვენი დასაცავები გახდნენ. კარგი, შეგვიძლია მოუსმინოთ მაყურებელს. პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობა. Კაგით გაითიშა ზარი, როგორც მითხრეს. Და ასევე მინდა კითხოთ შემდეგი კითხვა. გუშინ შეიქმნა მედია გაერთიანება, რომლის პრინციპი არის ერთმანეთის თანადგომა და მხარდაჭერა. თქვენი მედია საშუალებაც არის ერთ-ერთი წევრი ამ მედია გაერთიანებისა. როგორც ვიცით, უნდა დაიწეროს წესდება, უნდა შეიქმნას კონკრეტულად თქვენი მედია საშუალება. რა პრინციპების და რა წესდებას წარუდგენთ ამ ადამიანებს, რომლებიც იმუშავებენ ამ დოკუმენტის შესაქმნელად? ჩვენი პოზიცია პირველ რიგში არის ესეთი, რომ რაც მთავარია, ეს ყველაფერი პირველ რიგში ეფუძნება იმას, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ სიტყვის თავისუფლებისთვის. ეს არის ამოსავალი წერტილი. ხა, რაც შეეხება ბრძოლის ფორმებს, მე ვთვლი, რომ ყველა ფორმა დასაშვებია, რაც კანონით არის მიღებული. Გარდა ამისა, მე მინდა ერთ კონკრეტულ რაღაც თემაზე გავამახვილო რადგება. აქ საუბარია იმაზე, რომ როდესაც რაღაც პრობლემა დგება მედიის წინაშე, გამოდიან ძალიან ბევრი ადამიანი, გამოდის და შემდეგ გვეკითხავენ ძალიან ისეთ მენტორული ტონით, მორალს გვეკითხავენ და გვესაუბრებიან რაღაც ეთიკის ნორმებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და რომ ჟურნალისტ მედია საშუალებას არ უნდა ჰქონდეს პოზიცია, მე მაინტერესებს უბრალოდ პოზიციის გარეშე შესაძლებელია თუ არა საერთოდ ადამიანი არსებობდეს და ის არის თუ არა საერთოდ სიკეთის მომტანი. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ჩვენ უფრო უნდა ვიყვეთ გამბედავები, უფრო უნდა ვიყვეთ შემტევი, აი კარგი გაგებით და ჩვენ უნდა დავიცვათ პირველ რიგში ჩვენი უფლებები. ამას ჩვენ არავინ არ მოგვართმევს. Და იქნება თუ არა ეფექტური ეს მედია გაერთიანება? ეს ჩვენზეა დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ გაერთიანებები ვიცით ჩვენ და ძალიან ბევრი ორგანიზაციები შექმნილა, მაგრამ შედეგი, ეს ყველაფერი უშედეგო იყო აბსოლუტურად. კარგით, შეგვიძლია მოუსმინოთ შემდეგ მაყურებელს. ბოდიშს მოგიხსენით, ზარები ძალიან ბევრია და ხშირ შემთხვევაში ითიშება ხოლმე. 2-4-9-60 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, მაყურებელი ეთერში. გამარჯობა. გესმით ჩემი ხმა? როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მედია თავისუფალი საქართველოში და ისჯება თუ არა არაკონტროლირებადი მედია? გისმენთ ეთერში ხართ? გესმით ჩემი ხმა? გამარჯობათ. გამარჯობა. მე კითხვა მინდა დაუსვა თქვენ სტუმარს. კი ბატონო, ბრძანეთ. რევოლუციამდე, 2003 წლამდე რუსთავიორი ობიექტური იყო? კარგით, ეს რაც შეხება კითხვას და თქვენ თუ გსურთ გამოთქვა თქვენი პოზიცია ჩვენს თემასთან დაკავშირებით. ეთერში ხართ? რა თქმა უნდა, არ არის თავისუფალი მედია და... კარგით, მადლობა ზარისთვის, როზი კითხვა დაისვა. ხო, ეხლა ობიექტურობა ისიც რაღაც შეფარდებითია, ვისთვის რა არის ობიექტური და ვისთვის რა. მაგრამ ერთი რამ შემიძლია ვთქვა თამამად, რომ 2003 წლამდე რუსთავიორი ნაკლებად იყო იარაღი ხელისუფლების ხელში. კარგი, შეგვიძლია მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრით. ეთერში ხართ, გამარჯობა. ალო, გამარჯობა. გესმით ჩემი ხმა? მესმის თქვენი ხმა. კი ბატონო, ბრძანეთ, გესმის თქვენი ხმაც. ეხლა მე მინდა გამოთქვა ჩემი აზრი. კი ბატონო, ბრძანეთ. მომისმენეთ, ცოტა შეიძლება ძლად ვილაპარაკო, მაგრამ ობიექტურად. რასაც ეხლა თქვენი სტუმარი ლაპარაკობს, როცა იყო თავდასხმები მედიაზე, სულიად ობიექტურად აფასებს იმ სიტუაციას, რომ ეს რაც დღეს ხდება, ეს გეგმა ზომიერად დაიწყო ნამდვილად 90-იანი წლების ბოლოს. დღევანდელი ხელისუფლებამ გაამზადა ეს პლატფორმა ამისთვის, მაგრამ მე მინდა ვთქვა ერთი რამი ჩემო კარგო. თქვენ როცა ხდება ეს
ლოკალურად საქონდა პრობლემები უჩდება სხვადასხვა მედიას საშუალებებს. რატო არა ვარ ჩვენ ერთად თქვენ და ჩვენ საზოგადოება? რატომ არა ვართ უფრო ხმამაღლა? რატო არა ვართ მოწოდებული იმისთვის, რომ ხმამაღლა ვთქვათ ეს საერთო გულის წუხილი? თქვენ როცა ამბობთ, რომ მედიას არ უნდა ქონდეს პოზიცია, თქვენ უნდა ქონდეს შემოკარგო პოზიცია, იმიტომ რომ თქვენ გიყურებთ და თქვენ კითხულობთ საზოგადოებას. და თუ თქვენი პოზიცია არ იქნება მკაცრი, არ იქნება ობიექტური, ყველაფრის მიმართ, ხელისუფლების მიმართ, ოპოზიციის მიმართ, საზოგადოების მიმართ, თუ მის მიმართ, მაშინ საზოგადოებამ რა ქნას აზრი, როგორ გამოიტანოს მითხარი? კარგი, გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე ვთვლი, რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენს და ჩვენზე დაკისრებულ მოვალეობას პირნათლად ვასრულებთ და სხვადასხვა გადაცემებში სხვადასხვა პრობლემებს ვაშუქებთ ხოლმე, რაც შეეხება ჩვენს პოზიციას. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენი საკუთარი პოზიცია, მაგრამ ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში გადაცემებში არ გვეძლება უფლება, რომ დავაფიქსიროთ ხოლმე. მოკლედ, როზი, გისმენთ, გაქვთ თუ არა პასუხი ჩვენი მაყურებლის მოსაზრებაზე? რა ვიცი, პოზიციაზე რაც შეიძლება ითქვას, მე პირადად, რა ვიცი, ჩვენ მიგვაჩნია ყოველ შემთხვევაშიაც პრესა GTV ვაფიქსირებს ყოველთვის ჩვენს პოზიციას და ეს პოზიცია აუცილებლად უნდა იყოს სიმართლე და აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ აუცილებლად ვიღაცას უნდა ემსახუროს, ერთადერთი რასაც უნდა ემსახურებოდეს მედია ზოგადად, ეს არის სიმართლე. აი ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით თამუნა, როდესაც საუბარია ერთის მხრივ იმაზე, რომ გირგვლიანი მოკლეს და მეორეს მხრივ, როდესაც ხელისუფლება იძახის, რომ ყველაფერი ძალიან კარგად არის, იმიტომ რომ გადაუხადეს გირგვლიანის მამას ის აზღაური, რაც დაუწესა სასამართლომ, ყველაფერი კარგად არ არის. მე მედია ვარ და მე უნდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ გადაუხადა რაღაცა ხელისუფლებამ კომპენსაცია გირგვლიანების ოჯახს, თუმცა ვიღადარჩა იმ ოჯახში, ესეც საკითხავია, გირგვლიანი მკვდარია და ყველაფერი კარგად არ არის. და მე როდესაც მედია ამას ვიტყვი, იცით რა, ეს არ უნდა იყოს ის, რომ მხოლოდ დავჯდე და იცით რა, მაყურებელმა მხოლოდ და მსმელმა გააკეთოს ეს. ჩვენ უნდა შეგვეძლოს ამის თამამად თქმა. ყველაფერი ძალიან ცუდად არის. გირგვლიანი მკვდარია, ირინა ენუქიძე მკვდარია. მე აქ ზოგადად ეხლა ასე ვთქვათ, კრეფსითაც ვამბობ ამ ყველაფერს და გირგვლიანს, როდესაც საუბრობ გირგვლიანზე, იქ ვსაუბრობ იმ ბიჭებზეც, რომლებიც აი ესეთ ნულოვანი ტოლერანტობის ასე ვთქვათ ფარგლებში დახოცა ხელისუფლებამ. კარგი, გასაგებია. და შემდეგი კითხვა, როზი, ხშირ შემთხვევაში საზოგადოების ნაწილი მაშინ აქტიურობს ხოლმე, როდესაც თქვათ რაღაც პოლიტიკურ მოვლენას ეხება საქმე და მაშინ გამოდიან აქციებით ქუჩებში. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევაში მედიის პრობლემებს, ჩვენ ვხედავთ რას, თუნდაც ბოლო დღეების გათვალისწინებით, მხოლოდ მედია საშუალებების წარმომადგენლები იკრიბებიან ხოლმე და გამოთქვამენ სოლიდარობას. როგორ ფიქრობთ, საზოგადოებაც უნდა ჩაერთოს თუ არა ამ პროცესებში და უნდა გამოხატონ თუ არა მათ პროტესტი, თუნდაც აქციაზე მისვლით? რა თქმა უნდა, საზოგადოებაც უნდა ჩაერთოს ამ ყველაფერში, იმიტომ რომ მედია ცალკე განყენებულად არ შეიძლება არანაირად ჩვენ განვიხილოთ რაღაც პოლიტიკური ცხოვრებიდან და ზოგადად ჩვენი ცხოვრებიდან. ნუ მედიაში დასაქმებული ყველა ჩვენ ადამიანები ვართ, პირველ რიგში მოქალაქეები და ამ ქვეყნის ჩვენ რა გვინდა? რატო ვაპროტესტებთ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ სიტუაცია არის ძალიან ცუდი. იმიტომ რომ მედია პრაქტიკულად ასე ვთქვათ დამონებულია, ჯიბეში უზის მედიის დიდი ნაწილი ხელისუფლებას და ეს ისევ საზოგადოებრივ ცხოვრებაზე აისახება ყველაფერი, იმ პოლიტიკურ პროცესებზე აისახება ყველაფერი. და იცით რა, თუ ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ უკეთესად გვინდა ცხოვრება, ჩვენ ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. თუ არა, ეხლა მე ვერ წარმოვიდგენია ვიღაცა მოვიდეს და რაღაც მოგვართვას ისე თავში და თავისით ესეც გამოსწორდეს ყველაფერი ამ ქვეყანაში. კარგით, როზი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი საეთერო დრო სამწუხარო დამოიწურა. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო ჟურნალისტი როზი ჯღამაია, მე ვარ თამუნა კვარაცხელი. ეს იყო გადაცემა გამოკითხვა. ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.